მსოფლიოში ყველაზე დიდი ისტორიის მქონე კაფე არის ანჯელინა, რომელიც პარიზში 1903 წელს გაიხსნა. ამ კაფეს სტუმრობდნენ ცნობილი ფრანგი მოღვაწეები. კოკო შანელი კი იმდენად ხშირი სტუმარი იყო, რომ მას სპეციალურად განკუთვნილი ადგილიც ჰქონდა კაფეში. მიუხედავად იმისა, რომ ცენტრალ პარკ ტაუერსი ულტრათანამედროვე კომპლექსია, ისეთი ბრენდის შემოყვანა, როგორიცაა ანჯელინა, მოაქვს ხარისხის, მოდისა და ელეგანტურობის საუკუნოვანი ისტორია და ტრადიცია. ყველა დაინტერესებულ ინვესტორს შეუძლია შეიძინოს სასტუმრო ნომერი, რომელიც იმართება 40 წლიანი გარანტირებული კონტრაქტით საერთაშორისო ოპერატორ Radisson Blu-ს მიერ და იძლევა შესაძლებლობას ყოველთვიურად მიიღოთ 3000 დოლარიანი შემოსავალი.